აპლიკაცია შევავსე, გასაუბრება გავიარე და აქედან მოხვდი, ასე თქვას, Google-ში. თამარ მახარაშვილი 2 წელია რაც Google-ის ოფიციალური თანამშრომელია. თუმცა იქ მოსახვედრად საკმაოდ გრძელი გზა გაიარა. საქართველოში სწავლის დასრულების შემდეგ განათლების მიღება უცხოეთში გადაწყვიტა და პარალელურად სტაჟირება ჯერ Apple-ში, შემდეგ კი Google-ში გაიარა. ახლა ის მსოფლიოს წამყვან კომპანიაში ელექტრული და ელექტრონული ინჟინერის პოზიციაზე მუშაობს. ეს ძალიან კონკრეტული სფეროა და იმდენი შესაძლებლობები არ იყო, ვთქვათ, ეხლა ვმუშაობ მე სერვერებზე, სერვერებზე საქართველოში ვერ ვმუშაობდი და აქედან გამომდინარე, უბრალოდ შესაძლებლობებმა უფრო იმატა, ბევრი პერსპექტივა სხვადასხვა კომპანიაში, რომელიც ძირითადად ამერიკაში არის დაფუძნებული, ან შეიძლება სხვადასხვა საერთაშორისო დიდ ფოქლებში შეიძლება ნახოთ ჩემი პროფესიით სამსახური. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდებისთვის ციფრული ტექნოლოგია უფრო და უფრო მიმზიდველი ხდება, ისინი საქართველოში დასაქმებას და კარიერულ წინსვლას ვერ ახერხებენ. მიზეზი ტექნოლოგიური განვითარების დაბალი ტემპი და განათლების ასევე დაბალი დონეა. სწორედ მსგავსი პრობლემების წინაშე იდგა გიორგი მეგრელიც, რომელმაც IT ტექნოლოგიების მიმართულებით მუშაობა ბავშვობიდან დაისახა მიზნად. ის 4 წელია რაც Google-ის ლონდონის ოფისში პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინრად მუშაობს. უცხოეთში წასვლამდე ბედი საქართველოშიც მოსინჯა, თუმცა ადგილზე განვითარების შესაძლებლობა საკმაოდ მცირე იყო. საქართველოშიც მუშაობდი დაახლოებით 1-4 წელი თუ 5 წელი სხვადასხვა კომპანიებში, მაგრამ კვალიფიკაციის მხრივ ყველაზე მეტად გავიზარდე აქ, ყველაზე მეტი ტექნოლოგიები გავეცანე ახალ ტექნოლოგიებს, მქონდა შესაძლებლობა რომ მემუშავა ისეთ ტექნოლოგიებზე, რაც მანამდე არ ვიცოდი ან გამეგო, ესე ვიცოდი, მაგრამ პრაქტიკა არ მქონია. დაფასება და ანაზღაურება უცხოურ კომპანიაში უფრო მეტი არის ვიდრე ქართულ კომპანიაში, ეგეც არის ერთ-ერთი დრაივერი, რატომაც შეიძლება კადრს მუნდოდეს ქართულ კომპანიიდან უცხოურ კომპანიაში წამოსვლა. სულ გეუბნება ჩვენი დირექტორი, რომ ქართველები და ძალიან უყვარვართ, ასე რომ ქართველები ძალიან ჭკვიანები ხართო და ქართველები წამოიყვანეთ, ქართველები. ადგილი, სადაც ქართველებზე მოთხოვნა საკმაოდ დიდია, სილიკონის ველია. ის მსოფლიო მნიშვნელობის მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიული ზონაა, რომელიც ამერიკაში, კალიფორნიის შტატში მდებარეობს. სწორედ სილიკონ ველის ქსელურ კომპანია ცისკოში მუშაობენ დავით ნოზაძე და გიორგი მაღლაკელიძე. დავითი იმ პროექტის ტექნიკური ხელმძღვანელია, რომლის წლიური ბრუნვა 10 მილიარდი დოლარია. ამბობენ, რომ საქართველოში ელექტრონული ინჟინერიის მიმართულებით დასაქმება რთულია, რაც მათთვის ახალი შესაძლებლობების ქვეყნის საზღვრებს გარეთ ზევნის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახდა. 4 წელიწადში გავხდი ტექნიკური ლიდერი, ან ტექნიკური ხელმძღვანელი, რაც ჩემი აზრით ალბათ საკმაოდ სწრაფი წინსვლა არის და ძალიან დიდი мотиваციაც არის, რომ ანუ ჩვენ მე და გიორგის ორივე ერთად ვმუშაობთ ისეთ პროექტებზე და ვართ ის პასუხისგებელი ისეთ პროექტებზე, რომელიც ბრუნვაც არის რაღაც 10 მილიარდი დოლარი. და საკმაოდ საპასუხისგებლოა. და ჩემი აზრით ეს ძალიან დიდი საპასუხისგებლობა და წინსვლა არის კარიერულად. ჩვენთან არ მზადდება ისეთი სიჩქარის და ისეთი დონის პროდუქტი, სადაც ეგეთი ინჟინერი შეიძლება მოვიდეს და დასაქმდეს. ხო. კიდევ მუშაობდით ელექტრომაგნიტურ თავისებადობის ამოცანებზე. ესეც შიგ საქართველოში ესეთი პროდუქტი არ მზადდება, სადაც ეს ელექტრომაგნიტურ თავისებადობის პრობლემები იქნება გადასაჭრელი. ვინც არის საქართველოში, მაგის სპეციალისტი მუშაობს საზღვარგარეთზე. აუთსორსინგი ხდება რაც პროექტების აქ. ისიც რამდენიმე ადამიანი არის. მთავარი, რასაც ახალგაზრდებს ურჩევენ პროფესიულ განვითარებაზე მუდმივი ზრუნვა და მუშაობა. ვინაიდან სილიკონ ველის კარი პროფესიონალებისთვის ღია, დღეს უკვე ცისკოს წამყვანი თანამშრომლები დასაქმებაში სხვა ქართველების მხარდაჭერასაც გეგმავენ. უნდა იყო აქტიური. self driven რასაც ქვია. უნდა იმის გარდა რომ ტექნიკურად იყო კარგი, ანუ შენი მათემატიკა, ფიზიკა, საგნები იცოდე და ასე შემდეგ, უნდა შეგეძლოს ამ ხალხთან ურთიერთობა და ამ გადაცემა იმის ისე თქმა გინდა ეფექტურად. იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგი ნაშრომი გააკეთო, თუ შენ ეს ვერ დაწერე კარგად და ვერ გადაეცი, ეს შრომა ვერ დაფასდება. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
პასუხისგებლობა ხო საჭირო და საჭირო, ანუ თუ რაღაცა დელივერი გასაკეთებელია, დავალება რაღაცა შეპირდი, ეს უნდა გააკეთო. ახალი გზები უნდა იპოვო. ამე თუ დაგავალეთ რაღაცა ეს პრობლემას ხედავ შენ თვითონ, კიდე უნივერსიტეტში, კიდე სამსახურში არ აქვს მნიშვნელობა. ეს უნდა დაინახო და ინიციატივა უნდა გამოიჩინო. მსოფლიო ტექნოლოგიური მიმართულებით სწრაფად ვითარდება და საქართველოს ცდილობს საერთაშორისო გამოწვევებს არ ჩამორჩეს. მიუხედავად ამისა, ამ მიმართულებით არაერთი გამოწვევაა და ახალგაზრდებისთვის ადგილზე დასაქმებაც ნაკლებად საინტერესოა. შედეგად არაერთი კვალიფიციური კადრი საკუთარ შესაძლებლობებს ქვეყნის გარეთ ავითარებს.